დავალების პირობა. გაეცანი დექს, ეზოპე ორი მეგობარი, ეცადეთ ჩასწვდა იგავარაკის მთავარ იდეას, არ გამოგრჩეს მნიშვნელოვანი დეტალი. დავალების შესრულებისას ყურადღება გაამახვილა ისეთ ნიუანსებზე, როგორიცაა: სად მიდიოდა ორი მეგობარი, რა შეემთხვათ მათ, როგორ გადაურჩათ თითოეული მათგანი. პროგრამას კრეჩის გამოყენებით შექმნით ტექსტის ორი მეგობარი სცენა. იმისათვის, რომ შეასრულოთ დავალება ვიზუალური პროგრამირების მარტივ ინსტრუმენტში, როგორიცაა სკრეჩი, გადავდივართ პროგრამის ვებგვერდზე scratch.me.edu და ვაწკაპებთ ღილაკს შექმენი. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ქვნით ახალ პროექტს. აქ დაგჭირდება აუცილებლად შესაბამისი ფონი შენი სცენისათვის, რომელსაც იპოვე აი ამ ღილაკზე დაწკაპებით. მოძებნი სასურველ ფონს, შეიძლება იყოს აი ეს მაგალითად. ასევე დაგჭირდება პერსონაჟები. აქ უკვე მოცემულია ერთი პერსონაჟი, რომელიც ამ შემთხვევაში არ დაგჭირდება და აი აქ ნაგვის უბნაზე დაწკაპებით შეგვიძლია წავშალოთ ეს პერსონაჟი და შემოვიტანოთ ჩვენთვის საინტერესო პერსონაჟები. აი ამ ღილაკზე დაწკაპებით იპოვე შენთვის სასურველ პერსონაჟებს. სავარაუდოდ დაგჭირდება ამ შემთხვევაში სამი პერსონაჟი. შეიძლება იყოს აი ეს, ასევე აი ეს მეორე პერსონაჟი. კიდევ გჭირდება ესე იგი ერთი პერსონაჟი, მაგალითად აი ეს და მესამე პერსონაჟი, მაგალითად აი ეს დათვი. პერსონაჟებს შეგიძლია შეუცვალო ზომა და მიანიჭომათ სასურველი ზომა. ამ შემთხვევაში შესაბამის სპრაიტზე დაწკაპებით. თუ ჩვენ გვინდა რომ შეუცვალოთ ზომა აი ამ პერსონაჟს, ამ შემთხვევაში აი აქედან ვამცირებთ და ჩვენთვის სასურველ ზომას ვანიჭებთ ამ პერსონაჟს. ასევე შეგიძლია გააკეთო ნებისმიერ პერსონაჟთან დაკავშირებით. ასევე შეგიძლია შეცვალო კოსტიუმები, შეუცვალო მიმართულება შენთვის სასურველ პერსონაჟს. ამ შემთხვევაში შეუცვალოთ მიმართულება აი ამ მეორე პერსონაჟს. შესაბამის ღილაკზე დაწკაპებით აი აქედან და მიეცეთ სასურველი მიმართულება. ასევე შეგიძლია შეუცვალო მიმართულება დათვს ამ შემთხვევაში. აგერ? ასე. ასევე შეიძლება დაგჭირდეს მარტივი კოდის შექმნა. ვაწკაპებთ ღილაკს კოდი. დაგჭირდება მოვლენები. ვაწკაპებთ ღილაკს მოვლენები. და შემოგვაქვს აი ეს, როდესაც აჭერ. ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც დავაჭერთ აი ამ მწვანე დროშას, პერსონაჟი დაიწყებს თქვენთვის სასურველ მოძრაობას. დაგჭირდება მოძრაობები. აი ამ ღილაკზე დაწკაპებით ვიპოვით ჩვენთვის სასურველ მოძრაობებს. გადადგი 10 ნაბიჯი. თუ არის საკმარისი 10 ნაბიჯი, ამ შემთხვევაში შეგიძლია შეცვალო რაოდენობა აი აქედან, მაგალითად აი ასე. ფიქრობ, კარგად იცნობ უკვე შენ ამ პროგრამას და არ გაგიჭირდება მასში მუშაობა. ახტარე ჩვენს მიერ შექმნილი სცენა.
იმძელე რა არის სიგავის მთავარი სათქმელი? როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტი მეგობარი? შეაფასე საკუთარი ნამუშევარი. შენი აზრით, რამდენად კარგად გაართვი თავი დასახულ ამოცანას? რას გააკეთებდი სხვაგვარად ამ დავალებაზე, ახლა რომ იწყებდე მუშაობას? გვითხარი იმის შესახებ, თუ როგორ შეასრულე აღნიშნული დავალება. საიდან მოიწია ინფორმაცია? რატომ გადაწყვიტა, რომ სწორედ ასეთი სცენა შეგექმნა? ხომ არ გაგიჭირდა საკუთარი ჩანაფიქრის გადმოსაცემად პროგრამას კრეჩის გამოყენება? გაგიადვილდება თუ არა მომავალში მსგავსი დავალების შესრულება? წარმატებას გისურვებ.